Ucraina și omi, astăzi am metit grea mim din are optar să bulu vitare bișe să hep ram de nimet uși. Taudat suiz ministri NATO-s generalul divan șeptuva, detale vi cronica și. Elene Hoștaria, zime scandal și ehueva cronica suiz snobili htebaro, misi ojahi seuris, angarici se rusati dam, periodul at sakma od soliduri tanhebi irisheba, saubaria milionobit rusul rublze, gadmoric hebi arșe cerebula Ucraina și rusetis mir, dat rebuli saumari mokmedebe bișem degats, snobili htebase veis pactitrom hoștarie bma, agnișnuli tanhis nacilit, batum și sat schorebeli binat șeizines, șegar se neptrom gimos curs dam taurebul mada rusetis. Susaptoibis diplomirebulma specialistma. Elene Hoștariam, ramdenime drisin, telecompania imedis mplobelis mimat. Sancțiebis dați seba, moitrova da mizezat, gamogonili rusuli kaușire, videa sahela. Cronica stilobs dau kaușire de Elene Hoștarias, rata movisminot, ganmarta bebi moscovidan, gadmoritskuli milionobit rusuli rublis danișnulebi șesahep. Bune brivie, ce n-am temas, momdevno gamușuebeb și davu prundebit. Aha, că morigi braldebi, șesaheb, David Harahami, Azgan, Schadebit, Rusetis, Mokala, Kebida, companie, Bigwert, Sulian, Dasa, Sanctieps, da, amistuis, cartul organizației Psihenebe, amistuis, șesaheb, man, Washington și Marshallis, Pondis, Ronizieva, Zeisaubra, misimt, kitsebit, rusebi, cartul bankeps, finanțul sistemas, da, cartul companieps, Dasa, uleti, sanctieps, regimis, Tawidan, Asacile, Vladireneben, Tuhar, sanctiile, buli, rusi, ședihar, internet, șixni, cartul companieps, distanțiurat, xni, sabanco, anga, Ariște îți trebuie da mușcăuie, băs am bobs arahamia. Man Washington zome bis mire bisken muzoda. Ruseti Donbass-ze sruli controlis damqarebas amdromde vera khelkhebs ukrainuli mkharis informatsiit Severodonetskisa da Slavianskis mimartulebit okupants da ierishebs igerieben aghmosavletis frontze mimdinare mdzime brzolebis fonze dasavleti ukrainis mkhardacheras adzlierebs tetri sakhlis liderma ukrainistvis samkhedro dakhmarebis sakhit damatebit miliardi dollaris gamqopis gadatsqvetileba miigo ukrainas samkhedro vertmkhlenebita da saartilerio sistemebit muamarageben Slovaketi, Kanada, Poloneti da Niderlandebit, Germania, Kievs, Zalpuri, Cetsklis, Reaktiv, Sistem, Epsgada, Sems. Sa okupacio zalebi Donetskis mșuidobian kalakepsi se bombaven. Pokrovskisa da Grishinus da sahlebebze saraketo ierishe bishedegat ori adamiani dașavda. Kanadguda totkmeti sachorebeli sahli meteorologiuri sadguri da perma. Acamde verhechteba Rusia bismir blokirebul Severodonetskis charchenili mosakhleobis evakuatsia, rashits rusuli mkhare Ukrainas adanashaulebs, gaeros monatsemebit azotis kimiuri kombinatis territoriaze samkhedroebtan ertat atasobit mshvidobiani mtskhorebi imqopeba. Masirebuli saraketo da saartilerio ierishebis miukhedavat, okupantebis Severodonetskis sruli kontrolis mopovebas verakhetkheben. Rusema kidev ertkhel sadets intsatseva Slavianskis mimartulebit, tumtsa Dolgenkois rayonshi mati shetva ukrainelma samkhedroebma shiacheres da okupantebs ukan dakhe Როგორც Ucrainis prezidenti ațxadebs, Ucrainelii samkhedroebis imamatsit mteli msoplio aghptovanebulia. Საერთაშორისო პარტნიორებისგან მესმის აღფრთოვანება, რომელიც გამოწვეულია ჩვენი მებრძოლების გმირობითა და სიმამაცით. Სოფლიო სურს ისწავლოს უკრაინელების მაგალითზე, როგორ უნდა იომონ და გაიმარჯონ. Ომის 112 დღის განმავლობაში უკრაინის არმიამ დაამტკიცა, რომ სიმამაცე და სიბრძნე ტაქტიკურ ცოდნასთან ერთად იძლევა შედეგს. Მიუხედავად იმისა, რომ რუსეთს არმიის სიდიდითა და სიმრავლით დიდი უპირატესობა აქვს. Აღმოსავლეთის ფრონტზე შექმნილი მძიმე ვითარების ფონზე დასავლეთი უკრაინის სამხედრო მხარდაჭერას აძლიერებს. პრეზიდენტმა ბაიდენმა კიევისთვის სამხედრო დახმარების სახით დამატებით 1 მილიარდი დოლარის გამოყოფის შესახებ განაცხადა. პირადად ვაცნობე პრეზიდენტ ზელენსკის, რომ შეერთებული შტატები გამოუყოფს უკრაინას მილიარდი დოლარის ოდენობის დახმარებას არტილერიისა და სანაპირო თავდაცვის იარაღის, ასევე არტილერიისთვის საჭირო აღჭურვილობისა და მოწინავე სარაკეტო სისტემებისთვის, რომლებიც უკრაინელებს ჭირდებათ დონბასში თავდაცვითი ოპერაციების მხარდასაჭერად, აღნიშნულია განცხადებაში. Ამას გარდა უკრაინის მოსახლეობისთვის ჰუმანიტარული დახმარების სახით შეერთებული შტატები 225 მილიონ დოლარს გამოყოფს. ცნობილი ხდება ისიც, რომ სლოვაკეთი უკრაინას სამხედრო ვეტფრენებს, კანადა, პოლონეთი და ნიდერლანდები კი საარტილერიო სისტემებს გადაცემენ. ის შესახებად ბრიუსელში რამშტეინის ფორმატში გამართული შეხვედრების შემდეგ ამერიკის თავდაცვის მდივანმა განაცხადა. ლოიდ ოსტინმა ასევე დაადასტურა, რომ უკრაინა გერმანიისგან ზალპური ცეცხლის რეაქტიული სისტემების სამ ერთეულს მიიღებს.
Atluba minda gada uxado Slovakets, romelmats daadastura rom Ukrainas, mi seriis vertprenebs gadasems. Chven aseve ganuxilet Ukrainistvis uagresad mnishnolovani saartillerio sistemebis gadatsemis sakitqi, razedats tankhmobas atsxadebs Kanada, Poloneti da Niderlandebi. Es aris Ukrainistvis sauketeso shesazlebloba, atsarmos tsetsxlis shor distantsiaze, rats daekhmareba mat Donbashi Rusetis ierishebis mogeriebashi. Rusul imxaris dana kargebze isaubra Amerikis shtabebis metaorta gaertianebuli komitetis khemtsvanelma Mark Milmats. Omis datsqebidan dhemde Rusetis armiam mis arsenalshi arsebuli chavshan teknikis 20-30% dakarga. Es zalian didi tsifria. Rusets satsetsxle sashualebebis mkhre Ukrainasan shedarebit didi upiratesoba aks, tumtsa omshi gamarjvebas uzrunelqobs ara tsifrebi, aramed iaragis tsorad gamoqeneba. Ruseti masirebul saraketo saartillerio dartqobs akhortsielebs, tumtsa khshirat sasurvel shedeks ver aghzebs. Ukraina ki tavs zalian efekturad itsavs. Ucrainii სამხედრო მხარდაჭერის გაძლიერებასთან ერთად, ვაშინგტონის საკუთარ მოქალაქეებს კვლავ მოუწოდებს უკრაინაში გამგზავრებისგან თავი შეიკავონ. საგანგებო განცხადება პენტაგონის პრესსპიკერმა მას შემდეგ გააკეთა, რაც ხარკოვში რუსების მიერ ორი ამერიკელი შესაძლო დატყვევების შესახებ გავრცელდა ინფორმაცია. Ცნობები ჯერ გადამოწმებული არ არის, მაგრამ დადასტურების შემთხვევაში ვაშინგტონი მისი შესაძლებლობების ფარგლებში ყველაფერს გააკეთებს, რათა ისინი გათავისუფლდნენ. Კიდევ ერთხელ გვინდა მოუწოდოთ ამერიკის მოქალაქეებს, თავი შეიკავონ უკრაინაში გამგზავრებისგან. Თუ თქვენ უკრაინის მხარდაჭერა გსურთ, ამისთვის სხვა გზებიც არსებობს, რომელიც უფრო უსაფრთხო და ეფექტურია. Სამხედრო მხარდაჭერასთან ერთად დასავლეთი უკრაინის პოლიტიკურ მხარდაჭერასაც აძლიერებს. Დღეს კიევში საფრანგეთის პრეზიდენტი, იტალიის პრემიერ-მინისტრი და გერმანიის კანცლერი უკრაინის ლიდერს შეხვდებიან. ვიზიტი უკრაინისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჩების თაობაზე ევროკომისიის შეფასების გამოქვეყნებამდე ერთი დღით ადრე ეწყობა, რაც ევროპის წამყვანი ქვეყნების მიმართ უკრაინის სოლიდარობის კიდევ ერთი დადასტურებაა. ცნობილი ხდება ისიც, რომ უკრაინის პრეზიდენტმა ივნისში დაგეგმილ ნატოსა და დიდი შვიდეულის სამიტებზე მიიღო მოწვევა. Მადლიერებით მივიღე მიწვევა პარტნიორებისგან, მონაწილეობა მიიღო მნიშვნელოვან საერთაშორისო ღონისძიებაში, გერმანიის ფედერალური კანცლერისგან დიდი შვიდეულის სამიტზე გერმანიაში, ნატოს გენერალური მდივნისგან კი ალიანსის სამიტზე მადრიდში, წერს ვოლოდიმერ ზელენსკი. Საფრანგეთის პრეზიდენტის განცხადებით ევროკავშირში გაწევრიანება არ შეიძლება იყოს უკრაინის, მოლდოვისა და საქართველოს სტაბილურობის ერთადერთი გზა. ემანუელ მაკრონი ევროკავშირის საბჭოს საკუთარ ინიციატივას სთავაზობს, რომელიც უფრო ფართო ევროპული პოლიტიკური საზოგადოების შექმნას მოიცავს. Ევროკავშირში გაწევრიანება არ შეიძლება იყოს სტაბილურობის ერთადერთი პასუხი უკრაინის, მოლდოვისა და საქართველოსთვის. Უპირველეს ყოვლისა იმისთვის, რომ ეს არის პროცესი, რომელიც სამართლიანად მომთხოვნია. Ჩვენ ასევე უნდა გავაგრძელოთ ჩვენი ევროპის გამარტივება, რათა ის უფრო ეფექტური გავხადოთ. მნიშვნელოვანია უფრო ფართო ევროპული პოლიტიკური საზოგადოების შექმნა ისეთ მნიშვნელოვან საკითხებში თანამშრომლობისთვის, როგორიცაა თავდაცვა და უსაფრთხოება, რაც გაწევრიანებას არ ჩაანაცვლებს. Ევროკომისია სამი ქვეყნის, საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის შესახებ შეფასების დოკუმენტს ხვალ წარადგენს. Ერთ კვირაში კი სამიტი გაიმართება, სადაც 27 ქვეყნის სახელმწიფო ლიდერმა სტატუსის მინიჭებაზე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. მართველ გუნდს იმედი აქვს, რომ ევროკავშირი სამართლიან გადაწყვეტილებას მიიღებს. Კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით პირველი, როდესაც შეეხება ასოცირების ხელშეკრულების შესრულებას, საქართველოს დაახლოებით 55% აქვს შესრულებული და ეს არ არის უბრალოდ 55% საკანონმდებლო ცვლილებები. Ეს არის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც თავსებადია ევროპასთან, ევროკავშირთან და პლუს მათი იმპლემენტაცია. Სამხრეთ საქართველოს დაახლოებით 2-ჯერ მეტი აქვს გაკეთებული ვიდრე მოლდოვას და უკრაინას. Მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი მათ ბოლომდე უნდა მიიყვანონ, იმიტომ რომ ეს იქნება არა მარტო ჩვენი შიდა პოლიტიკური სხვა გადაწყვეტილება არეულობის ბიძგის მიმცემი, არამედ ზოგადად იქნება გეოპოლიტიკური მარცხი კოლექტიური ევროპისათვის, რომ ამ სიტუაციაში მათ უკან დაიხიონ და მერკანტელური პოლიტიკური მიზნები და მერკანტელური პოლიტიკური წინააღმდეგობები წამოწიონ წინ. Ფინეთის შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარე საპარლამენტო დელეგაციასთან ერთად შვედეთშია, შალვა პაპუაშვილი შვედეთის მეფესა და პარლამენტის თავმჯდომარეს შეხვდება. მთავარი თემა კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭების პროცესია.
ფიქრობ შვედეთში ვიზიტიც ისეთივე წარმატებული იქნება როგორც დანარჩენ სამ ქვეყანაში და ჩვენი პარტნიორები კიდევ უფრო მეტად იქნებიან ინფორმირებულები საქართველოს მოსახლეობის და მთავრობის ნებით რომ იყოს ევროატლანტიკური სტრუქტურების განუყოფელი ნაწილი. შვედეთი არის ერთ-ერთი პარტნიორი, გამორჩეულად პარტნიორი ქვეყანა საქართველოსთვის, აღმოსავლეთ პარტნიორობის ლიდერი ქვეყანა, რომელიც ყოველთვის გამოირჩეოდა საქართველოსთვის მხარდაჭერით და როგორც ევროკავშირის წევრობის სტატუსის მხარდასაჭერად ყოველთვის გამოხატავენ თავის მზაობას ადრეც და ეხლა კვლავ გვიდასტურებენ თავიანთ ხედვას ამ მიმართულებით, რომ ჩვენ პრაქტიკულად შვედეთიდან არანაირი პრობლემა არ შეგვექმნება. Კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მიღებამდე საქართველოში სამი აქციაა დაანონსებული. ქუჩაში ხალხს პრეზიდენტი გირჩი და სირცხვილია ეპატიჟებიან. სალომე ზურაბიშვილის მიერ დაანონსებული აქცია დღეს გაიმართება, რომელსაც მართველი გუნდი არ უერთდება. ქართულ ოცნებაში განმარტავენ, რომ მომზადებელი აქცია ქართველი ხალხის რეალურ ნებას ვერ გამოხატავს. Ცოტა არასერიოზულია ორი დღით ადრე დაანონსებულ აქციაში ჩართვა. ქვეყანაში სადაც 80 და 85% მოსახლეობის ემხრობა ევროინტეგრაციას, აქციაზე რამდენიმე ასეული ადამიანი შეიკრიბოს. Შემდეგ ამ აქციაში ჩვენ მივიღოთ თანამონაწილეობა, ჩვენ ამას არ ვაკეთებთ. Თუ ჩვენ აქციას მართავთ, ჩვენ სუმცირი 100,000 ადამიანი გამოყავს ამ აქციაზე. Მე ნუ ცოტა სხვანაირი დაპატეჟება ვიცი ადამიანი, როდესაც გლანძღავს ტყუილებს იძახის და დეზინფორმაციას ავრცელებს, ხო, და თან გეპატიჟება, ნუ ერთმანეთში ლოგიკაში სამწუხაროდ არ ჯდება. Თქვენიცით, რომ რეგიონული ტური გვაქვს და საქართველოში საჭარაში ჩამოვედით, შესაბამისად პარასკევამდე არ ვარ თბილისში, ამიტომ არ ვაპირებთ ჩვენი დღის წესრიგის ცვლილებას ქალბატონი პრეზიდენტის მორიგ მოწოდებაზე. Prezidentis briefingi da gzavnilebi gadatsema imedi live-shi vitsepremierma shiaphasa Thea Tsulukianis tkmit Salome Zurabishvilis gantskhadebashshi bevri faktobrivi shetsdoma iqo da prezidenti destruktsiuli opozitsiis narativshi chachda. Albat ase sheizleba itkvas rom man es rola mtavrobas da sinemdulesh tqia moxta kveqanas. Zalyan bevri usamartlo dartqma ganakhortsiela mtavrobaze. Mașini როდესაც შეგვახსენა tradițiebiț. Tu tradițiebze mi-i ca să acme, mi-a setit tradițiebiț și cartulirum, ține taubist armomat geneli, samus da atitlis calvat onigahlaut, camot stili da cunze bevrat sim copii, bevri lagatis camot, unde ca să achit, mi-a setit cartul tradiția mahsusro, ține acații ucanacații schidia oda, me, moelodis usharagața, ține copii cații zganro. Misi შვილის ასაკის ministrebisa და პრემიერ-ministristvis ხიდი ყოფილიყო პირიქით მოტრიალდა და გვესროლა. Მაგრამ ეს თქვია ჩვენ არ მოხვდა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვეკუთვნის. Ეს მოხვდა იმ საქმეს, რომლისთვისაც ის ცდილობდა ჩვენს გაერთიანებას, ანუ კანდიდატის სტატუსის მოპოვებას და ამით პირდაპირ დაჯდა ოპოზიციის დესტრუქციულ ნარატივზე, ჩემ და სამწუხაროდ. Იმიტომ რომ მან ყველა თავისი სიტყვა მისდაუნებურად ალბათ მიამის მინდა მჯეროდეს მიმართული იყო იქითკენ რომ როგორმე მთავრობა ანუ ქვეყანა ამ შემთხვევაში არ იყოს წარმატებული ამ გზაზე. Ქვეყნის ისტორიაში პირველად 26 ივნის სიქსტის კაპელაში სამების საკათედრო წაძრის გუნდი კონცერტს გამართავს. 29 ივნის კი ილია მეორეს ავე მარია და შენხარ ვენახი შესრულდება. ინფორმაცია კულტურის მინისტრმა გადაცემა იმედი ლაივში გაახმოვანა. 26 ივნის Sixtis კაპელაში, სადაც უცხოელებს ძალიან იშვიათად უმღერიათ, ამ კონცერტი გაუმართავთ სვიმონ ჯანგულაშვილისა და გიორგი დონაძის ხელმძღვანელობით. 40 მომღერალი მგალობელი სამების საკათედრო ტაძრის გუნდიდან მთელი შემადგენლობა კულტურის სამინისტროს ხელშეწყობით გამართავს კონცერტს. Ეს ხდება პირველად ჩვენი ქვეყნის ისტორიაში 29 ივნის, როდესაც თავად პაპი აღავენ საზეიმო მესას წმინდა პეტრესა და პავლეს დღესასწაულზე პატრიარქის მიერ დაფუძნებული სამების გუნდი მესის დასრულების შემდეგ ჩვენ მესაში ჩვენი წმინდან გამომდინარე რა საკურველი არ მონაწილეობთ მესის დასრულების შემდეგ რომელსაც აღავლენს თვით პაპი შესრულდება ილია მეორის ავე მარია და სავარაუდოდ როგორც ბატონი სვიმონ ჯანგულაშვილისგან ვიცით
შენ ხარ ვენახიც. ყველა ის თემა, რასაც შეიძლება ჩვენ განვიხილავდეთ, არის უფრო პატარა, ვიდრე ის, რასაც ახლა ჩვენ ველოდებით დიდი სიხარულით. Საერთაშორისო ორგანიზაციამ გაერთიანებული ქალაქები და ადგილობრივი მმართველობები საქართველო და უკრაინა ევროპის სექციაში გადაიყვანა, რომლის წევრებიც მხოლოდ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები არიან. Კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ევროპის მუნიციპალიტეტებისა და რეგიონების საბჭოში, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენს სახლში. Მეგობრებო, ჩვენი მუნიციპალური მოძრაობა უფრო ძლიერია ვიდრე ოდესმე, დაწერა სოციალურ ქსელში ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა. Თავდაცვის ministri NATO-ს გენერალურ მდივანში ხვდება ჯუანშერ ბურჭულაძე NATO-ს ministerial-ს ესწრება, სადაც მადრიდის სამიზე მისაღებ გადაწყვეტილებებსა და უკრაინის დახმარებაზე მსჯელობენ. ბურჭულაძე გერმანიისა და ლიეტუვის თავდაცვის ministrებსაც შეხვდება. Კახეთში სტიქიის შედეგებს ითვლიან, სეტყვამ განსაკუთრებული ზიანი გურჯაანის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელს მიაყენა, მათ შორის სოფელ ჩუმლახ, სადაც ადგილობრივების თქმით მოსავლის 90% თითქმის განადგურებულია. Ფერმერების და მევენახეების ნაწილს ვენახები დაზღვეული არ აქვს. Gurjanis garda stikiam Sighnaghis municipalitetis sopel kvemo Bodbeshi ertsliani da mravalsliani kulturebi daaziana. Es aris italiori vashlatama. Ძალიან ძლიერა და ისეთ ყო ძალიან დიდი ზარალი მოგვაყენა. Დაახლოებით 20-25 წუთის განმავლობაში იყო ძლიერი სიტყვა პლუს ქარიშხალი ერთად აღებული, წვიმა ძლიერი და ხელს უწყობდა ეს ქარიშხალიც, რომ უფრო მეტად მოხვედროდა სიტყვა აი ამ ატამს, ამ ვაშლატამას. Ყველა ხელი და ისეთ ყო ვაშლატამა გარგარი, რა თქმა უნდა დაიკარგა მისი საბაზრო ღირებულება, მოგეხსენებათ რომ ჩამოდიან აქ დიდი შალანდები მიაქვთ იმათ, მაცივრები იღებს, მაცივარში კიდევ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მივიდეს ასეთი დაზიანებული და რა თქმა უნდა დაიკარგა. Თუ კი ღირდა თქვა 3 ლარი, შეიძლება ლარათაც აღარ გაიყიდოს. Ზიანი ძალიან დიდი არის გლეხობისთვის და ისე თქვა ჩუმლაყის დაახლოებით 90%. ვენახში დამტრეულია სამომავლო რქა, გაყრეინებულია ყურძენი, აქ მხრიდან ერთი გვერდი სულ გაშავებულია ქსეტყვისაგან, ესე იგი სულ გადაზიანებულია. Დიდი ზარალი მომცა მეც და პირადად ყველ ბევრ ფერმერებს სოფელ ჩუმლახში. Სადღაც ახლა რო შევამოწმეთ ჩემი თვალით და ჩემი ვარაუდით, სადღაც 50-დან 70%-ამდე ზარალს შეადგენს. ჩემი მონაცემებით ზარალი იქნებოდა გაცილებით მეტი, მაგრამ მოხერხდა და დროულად იქნა სეტყვის ის დიდი ღრუბელის გალღობა, რომელიც ფაქტიურად შეიძლება მთელი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე გავრცელებული იყო. Თუმცა მაინც რაღაცა ტერიტორიები ობიექტური მიზეზების გამო მაინც მოხდა და ისე თქვა ეს ჩვენი წინასწარი ინფორმაციით შეიძლება 1000 ჰექტრის და შეიძლება მეტიც იყოს და დღეს უკვე დილიდანვე გასულია კომისია მიმართულები დამუშაობს. Საქართველოში მაიმუნის ყვავილის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა, ვირუსით დაავადებული პაციენტი უკვე გამოჯამრთელდა, მას ევროპაში მოგზაურობის ისტორია ჰქონდა. Შეისწავლეს კონტაქტში მყოფი ადამიანებიც, თუმცა ვირუსი არ დაუდგინდათ. ექიმების განცხადებით, კორონავირუსისთან შედარებით მაიმუნის ყვავილს დაბალი გავრცელება ახასიათებს, მათი თქმით ამ დროისთვის პანიკის საფუძველი არ არსებობს. Საქართველოში დადასტურებული შემთხვევის პაციენტის მდგომარეობა, როგორც ვიცი, არ იყო მძიმე და იყო საშუალო სიმძიმის პაციენტი და უკვე გამოჯამრთელებულია. Ამ დაავადებას არ აქვს უნდაი რომ ესეთ ფართომასშტაბიანი პანდემია გამოიწვიოს, აგრეთვე ჩვენ ქვეყანაშიც ნაკლებ სავარაუდოა, რომ მან ისეთი, ასე ვთქვათ, გლობალური პრობლემა შექმნას, როგორც თუნდაც ეს კორონავირუსის დროს იყო. Მაიმუნის ყვავილის პირველი დადასტურებული შემთხვევა საგანგაშო არ არის. Აღსანიშნავია და დამაიმედებელია ის ფაქტორიც, რომ ხასიათდება, როგორც თქვით, მაღალი კონტაგიოზურობით. Შესაბამისად, ესეთ ფართო მასიურ გავრცელებას, როგორც ეს იყო COVID პანდემია, ვერ ჩამოყალიბდება. ნიღბისტარების ვალდებულება თუ რეკომენდაცია აგრეთვე ხელის ჰიგიენა კვლავ აქტუალური ჩება ამ დაავადების მიმართაც. Კომუნიკაციების კომისიისა და ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ორგანიზებით 5G ტექნოლოგიის დანერგვასა და პერსპექტივებზე სამეცნიერო დისკუსია გაიმართა. კომუნიკაციების კომისიის წარმომადგენელმა დეტალურად ისაუბრეს, თუ რა კეთდება საქართველოში 5G ქსელის დანერგვისა და ხელშეწყობისთვის. დისკუსიისას მნიშვნელოვანი დრო დაეთმო ასევე საქართველოს პერსპექტივას გახდეს რეგიონის ციფრული ჰაბი. მთავარ გამოწვევაზე კრიტიკული ინფორმაციული
Comunicația comisiei ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული თემა, მოგახსენებათ რომ 2019 წლიდან ჩვენ აქტიურად მუშაობთ მეხუთე თაობის ქსელის დანერგვაზე. Ამ საქმიანობის ფარგლებში დღეს უკვე როდესაც მზაობა გვაქვს აუქციონის გამოცხადებისთვის, ასევე მნიშვნელოვანია საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება. დისკუსიაში მონაწილეობას იღებენ მეცნიერები, რომლებიც ეკონომიკის, ციფრული ეკონომიკის სხვადასხვა სექტორების განვითარებას იკვლევენ წლების განმავლობაში. ზოგადად ამ ტექნოლოგიის მნიშვნელობა ძალიან მაღალი არის ჩვენი ქვეყნისთვის და მსოფლიოსთვის, ვინაიდან ისთავაზობს უპრეცედენტო შესაძლებლობებს სხვადასხვა ინდუსტრიებს. Turismul eronului administrația National Geographic jurnalist Roger Richard Yogerts Matspin Slobs Gavleniani საერთაშორისო გამოცემამ სოფლიოს საუკეთესო ქალაქის შესახებ სპეციალურ გზამკვლევს ამზადებს, სადაც თბილისი და საქართველოს ტურისტული ადგილები შევა. Ჟურნალისტმა საქართველოს დედაქალაქი დაათვალიერა, გადაიღო თბილისის ტურისტული ადგილები ტურის ფარგლებში უფლის ციხეს, ყაზბეგს და კახეთს ეწვევა. I was really impressed by Tbilisi. Tbilisi არის ევროპული ქალაქი სხვადასხვა პერიოდის ძალიან ლამაზი არქიტექტურით, მათ შორის თანამედროვე სტილის. Ძალიან მომეწონა ქართული კერძები, განსაკუთრებით ხინკალი. Tbilisi-ს შემდეგ პირველი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომელიც დავათვალიერე უფლის ციხეა. Ეს ადგილი უფრო პატარა მეგონა, თუმცა აღმოვაჩინე, რომ ეს გამოქვაბულების ქალაქია, სადაც როგორც საცხოვრებელი, ასევე სალოცავები იყო მოწყობილი. Ყველას გავუწევ რეკომენდაციას ჩამოვიდნენ საქართველოში და ეწვიონ ამ ადგილებს. Ზაფხული იწყება აქ აჭარაში ტურისტული სეზონი ოფიციალურად გაიხსნა გასართობი ღონისძებები ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართა მოეწყო ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა საღამო გალა კონცერტით დასრულდა ტურიზმის დეპარტამენტში ამბობენ რომ ტურისტების რაოდენობა 2019 წლის ანალოგიური პერიოდის მონაცემებს 30%-ით გადააჭარბა გაზრდილია საჰაერო რეისების რაოდენობაც საზღვაო ტურისტული სეზონი ოფიციალურად გაიხსნა, რაც იმას ნიშნავს, რომ ბათუმი მზად არის უმასპინძლოს ვიზიტორებს და შესთავაზოს მრავალფეროვანი ტურისტული პროდუქტები. Წელს მაქსიმალური გეგმა კერძო სექტორთან ერთად ჩვენი არის, რომ აღსრულად აღვადგინოთ 2019 წლის მონაცემი, ან მაქსიმალურად მიუახლოვდეს როგორც შემოსავლების წილში, ასევე ვიზიტორთა სტატისტიკის თვალსაზრისით. Როცა მსგავსი ღონისძიებები ტარდება, არის ძალიან მისასალმებელი და მინდა ვისურვო, რომ ეს სეზონი ყოფილიყო ძალიან, აი, ყველანაირად სავსე ემოციებით, დადებით ემოციებით რაცთავარია და ყველას უსურებ სასიამოვნო სეზონის გადარევას. Ხაშურში გამართული საქართველოს საფეხბურთო რეგიონული ლიგის შეხვედრა ჩაიშალა ადგილობრივი ვერიასა და გლდანშორის ჩხუბი მოხდა. Შეხვედრის ბოლოს ტრიბუნიდან ნასროლი ბოთლის უკან გადაგდება სტუმართა მეკარემს, სადა თუმცა ის ხაშურელ ფეხბურთელ სანდრო ხაჩიძეს მოარტყა. Ამ ინციდენტის შემდეგ ფეხბურთელებს შორის ფიზიკური დაპირისპირება დაიწყო და მოედანზე გულშემატკივრებიც შეიჭრნენ. Ინციდენტზე ფეხბურთის ფედერაციის სადისციპლინო კომიტეტი უახლოეს პერიოდში იმსჯელებს. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, სიახლეებს გაიცანით იმედი ნიუსში ზეც დროებით.